ავღანეთში 6 ივნის დაღუპული ქართველი ჯარისკაცი თეიმურაზ ორთავაძე წუხელ გვიან ღამით საკუთარ სახლში ყვალის რაიონის სოფელ ენისელში ჩოხოსნებმა და სამხედროებმა გადაასვენეს. ორთავაძის გადასვენებას მის სახლთან თითქმის სოფლის მთელი მოსახლეობა ელოდა. კაპრალი თეიმურაზ ორთავაძე ქართულ ჯარში 2009 წლიდან მსახურობდა. ოფიციალური ინფორმაციით ის 6 ივნის ავღანეთში ჰელმანდის პროვინციაში ქართულ მოწინავე ბაზასთან თვითმფრელი ტერორისტის მიერ განხორციელებულ აფეთქებას ემსხვერპლა. მასთან ერთად კიდევ 6 ქართველი სამხედრო დაიღუპა. სამშობლოსათვის თავდადებულები ადამიანები, მაგრამ ამათ სისხლის ფასად ღირსი ესა. მე ამას გულით ვიძახე, ჩემი სისხლით მეზობელია ვაჟკაცი, რომელიც ამაზე აი უკეთის შობილეს ადამიანი არ დაიბადებოდა. არ ღირდა, არ ღირდა. ალბათ მე შემიძლია თქვა, რომ ამის გაწირვა რო ჩამოვიდა და ჯვარი უნდა დაეწერათ, ესე ქონდათ გადაწყვეტილი. დაახლოებით მე მგონი 4 თვე აპირებდა, 4 თვის შემდეგ ჩამოვიდა. ძალიან პატიოსანი ბიჭი იყო. თავიდანვე შრომას მიჩეული იყო. მშობლებმა აღზარდეს ძალიან კარგად. იტყვიან, აი თითიც საჩვენებელი ადამიანი. მისაბაძი. კარგი ახალგაზრდა ძდილობიანი, აი თუ რამე შეიძლება კარგი, ამბიზე ითქმება. მაგრამ აბარა ხუნად არ გაუმართლა. ცხადია, გმირობის თულფასი კი არა, იმაზე მეტია. ძალიან უმაღლესი ახალგაზრდა ბავშვი იყო, ძალიან წესიერი, ძალიან მშრომელი და ხოჩა. მთელი სოფელი აქეთ კარგი, ძვირფასი გმირია.